Maurida da pirispira ba Karelshi. Mosakhleobisa da opozitsiis tsinaagmdegobis miukhedavat otsnebis deputatebma Ruisis sportuli kompleksis territoriis natsili ekonomikis saministros usasqiglot gadasces. Ruiselebi varaudoben rom am gegmis mikhedit 10000 kvadratuli mitsis parkobs romelis am dromde soflis sakutreba iqo rusuli kompaniya daeukhleba. Sxdomaze dasastrebat dges Karelshi chavidnen antisaokupatsio mozraobis tsevrebi romlebits darbashshi ar sheushes. Amis mizezat adgilebis simtsire daasakheles. Ოცდაექვსი მომხრე ორი წინააღმდეგი მოსახლეობის პროტესტის მიუხედავად ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულო სოფელ რუისის 10000 კვადრატულ მეტრზე მეტი მიწის ფართობი უსასყიდლოდ ეკონომიკის სამინისტროს გადასცა. რუისელები ამ გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ და ამბობენ რომ სპორტული კომპლექსის ტერიტორიის დასაბრუნებლად ბრძოლას გააგრძელებენ. Keçis clasi monatile oba proteste snişnat naționalul ma modra oba da laboristul ma partia marmiges. Opoziționerii deputate bisepase bit mitis parto bisgas cu seba ucanonut mohta da mosachle obis mzgasat. Mitis dat bobas artisini apireben. Აკეთებენ ორ უბედურებას. პირველი უბედურება ისო ადგილობრივი ხელისუფლების, ადგილობრივი ჩინოვნიკების და აგრეთვე იმისი, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროს ხელით რუისის საბავშვო მოედას გადაცემენ და იტაცებენ იმისთვის, რომ საკუთარი ფინანსური ვნებები დაიკმაყოფილონ. Და მეორე უბედურება რა არის, იცით? Ამას გადაცემენ კომპანიას, რომლის უკანაც რაღაც დიდი რუსული ბიკი სერვისია თუ რაღაცა, რომლის უკანაც რუსული კომპანიები დგანან. Ფეხ პროტესტის მისნა დავტოვეთ დარბაზ, სხდომათა დარბაზე, რადგან არ გაითვალისწინეს ჩვენი შეხედულებები ამა თუ იმ საკითხზე, კერძოდ იმაზე, რომ შენარჩუნებული ყოფილიყო რუისის სტადიონი და მისი მიმდებარე ტერიტორია რუისის მოსახლეობისათვის და ეს პროექტი განხორციელებულიყო სხვა ალტერნატიულ ტერიტორიაზე. სხდომაზე დასწრებას ითხოვდნენ ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი დავით კაცრავა და სხვა წევრები, თუმცა მათ ამის უფლება არ მისცეს. დარბაზში არ შეშობის მიზეზად კი მარტოს რომ 300 ადგილიან სივრცეში ადგილები უკვე დაკავებული იყო. მიუხედავად ამისა, მიღებული გადაწყვეტილების გამო ადგილობრივი ხელისუფლება მაინც გააკრიტიკეს. კი ბატონო, ეხლა ამდენ საუბარს თუ შეიძლება გასაგები გვაჩვენეთ ჩვენ ძალიან ეხლა ამ საუბარში ხოლმე შეიძლება ხდება უკვე ბუნებრივია. შემოყვებით ერთი წუთი მაჩვენეთ რომ არ არის ადგილი და გავაუბრეთ. აი პასუხო გაგცეთ გასაგები. Ara, gasagebi ara. Ki batono, sheleba tvemis arian ar gatsatro gasagebi. Khoba, chventis magalitsat esia satiro, ro distantsia igos datsuli. Chventis satiro, chventis satiro aris, ro distantsia igos datsuli, igos sichume da devandili dghe nimdelos sagzeldes es ligi datsuli. Satiro aris, ro უხერხული კითხვები არ დაისვა საკითხი. როგორ გეკანდიოთ, უხერხული კითხვა ჩვენს წინაშე არ არსებობს. არსებობს. არ არსებობს. არსებობს. ამაზე იმჯერა სასამართლო გზელჯელო საკრებულო და კითხვები არ არის. სასამართლო და გამოწოდო. შეგიძლია მოშეერო, შემოგვიგო. შეგიძლია წინ ინფორმაცია მოგაწოდოთ, იმას მოსხოვოთ პასუხი. Საკრებულოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის იურისტი, რომელიც პროექტის მოწინააღმდეგეთა ინტერესებს იცავს. ლექსო მერევაშვილი ამ გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს და სარჩელით ხაშურის სასამართლოს უახლოეს დღეებში მიმართავს. Სულტრათ უკანონო გადაწყვეტილება გამომდინარე იქიდან, რომ სასამართლომ კი აუკრძალა პრივატიზაციით გასხვისება ამ უძრავი ქონებისა, მაგრამ უძრავი ქონება არის განუსხვისებელი სტატუსით.
anu ziritat konebat ituleba, ziritat konebaze, adgilobriu tvitmartvelobis kodeksi ambobs, ro sakhmelnitsipostvis usasqedlot gadatsema ar sheizleba. Shesabamisat sakrebulum daarghvia kanonis es imperativuli motkhovna da vaapirebt ro dgesve tu ikneba mzat es akti ratkoma da gavasachirot khashuris rayonul sasamartloshi. Gadatsqotilebit kmaqopilia Karelis munitsipalitetis meri. Zazagulyashulis informatsiit aghnishul mitsis partobze dagegmilia elektromobilebis satvirtis sadguris da rekreatsiuli zonis moqoba, rats damatebit samushao adgils shekmnis sopelshi. Misive tkmit am proektis sasargebot sopelshi 1500 khelmoqera shekrovda da echukers art stadionis artseboba artgas. Pirobian aucțiuni, aucțiuni, camarjuguri, pirobune, bacipo, municipalitate, ma, municipalitate, ci, biuge, ci, ormul dat tot metia ta silare, ce mui, da? Am ormul dat tot metia ta silare, ce ești leu, da, chide, uragața, sfa infrastructura, moți copilul, tunda, tronelime, sofia și tunda, sam, ruiși, apoi, dacă am ordine, reviții, pe procedură, da, da, ce-a fi da, da, sa ci, da. Ce ești tu, ma, voi tot, ta viști, ta. Apoi, dacă am ordine, geurne, pe raze, ca pe lire, ta, pe nere, chide, Karelis meriasa da Ruisis mosakhleobas shoris dava soplis mitsis partobis am natsilze gasuli tslis bolos daitsqo mas shemdeg rats meriam sadao mitsis natsili kompaniya Big Service-ze auktsionis tsesit 54000 larat gaasqvisa mosakhleobis natsilis mtkitsebit es rusuli kompaniya da mat tvis mitsis partobis gadatsema okupatsiis pirobebshi miughebelia da soret amis gamo dava ertskhel ukve moiges sasamartloshi tumsa sasamartlo gadatsqvetilebit merias ekrzaleba am mitsis auktsion წესით გაცხვისება და არა სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ გადაცემა. 2012 წლის ამონაწერის მიხედვით, რომელიც ადგილობრივებს აქვთ, ეს მიწის ფართობი რეგისტრირებულია როგორც სოფლის სპორტული მოედანი.